აფთი აქვს თანამშრომლების გარდა მომხმარებლებიც იმყოფებოდნენ. წინასწარი ინფორმაციით გატაცებულია 700 ლარი. თვითმხილველები ყვებიან, რომ მოხდა ერთი გასროლა, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ ინფორმაციას არ ადასტურებს. შემთხვევის ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტები მუშაობდნენ, მიმდინარეობს გამოძიება. ახლავე 9 საათი იქნებოდა, რომ გავიგე, რომ თურმე შესულან დაუყაჩაღებიათ, ფული წაუღიათ, ყოფილა გასროლაც. დაზრალებული არავინ არ არის და ფულია წაღებული მხოლოდ რამდენი იყვნენ ისიც არ ვიცით, მაგრამ შეიარაღებულები რო იყვნენ ის ვიცით. თბილისში დაყაჩაღებული ლიბერტი ბანკის ოფისში ბახტრიონზე გვიან ღამემდე მუშაობდნენ ექსპერტ კრიმინალისტები. თავდასხმა გუშინ მოხდა, ბანკში რამდენიმე პირი შეიჭრა. გავრცელებული ინფორმაციით ბორტმოქმედები ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღით იყვნენ შეიარაღებული. წინასწარი